Программа ИСИАРИС შექმნილი, რომ პროგრამაში ჩადებული არის ობიექტური მსჯელობის პროცედურა. Ობიექტური მსჯელობის პროცედურა კი განსაზღვრავს იმას, რომ ნებისმიერი აპლიკანტი, რომელიც არ იქნება მაყოფილი შედეგით, იქნება ეს წარმოიდგინეთ, თქვენ შეიძლება გამარჯვებული აპლიკანტიც არ იყოს შედეგით მაყოფილი, მას ვთქვათ რაღაც სხვა შეკითხვები ჰქონდეს კიდევ თავის, ასე ვთქვათ, დაფინანსებასთან დაკავშირებით. ყველასთან გვექნება შეხვედრა და ეს მოხდება 14-დან 18 ივლისამდე, აი მომდევნო კვირას ადმინისტრაცია პროგრამის იწყებს მუშაობას აი იმ ხალხთან, ვისაც აქვთ შეკითხვები. ეს არამხოლოდ უკმაყოფილო აპლიკანტები არიან, არამედ არიან აპლიკანტები, ვისაც თქვენ შეიძლება შეკითხვა აქვს შერჩევის პროცესთან, აპლიკაციის პროცესთან დაკავშირებით. რაც შეეხება გასაჩივრებას შედეგებისას, მოგეხსენებათ, რომ თითოეული აპლიკანტს აფასებდა 10 სხვადასხვა დამოუკიდებელი ექსპერტი, ეს კომისიის წევრი. მათ ერთმანეთის ქულებიც არიცოდნენ. ჩვენ, რა თქმა უნდა, ადამიანს ვერ ვეტყვით, რომ იცით რა, თქვენ ექს კომისიის წევრმა ისა და ეს ნიშანი დაგიწერათ, ნუ ელემენტარულად იმისთვის, რომ ობიექტურობა იყოს დაცული. მაგრამ რაც შეეხება გადათვლას, რაც შეეხება, ვთქვათ, იმის ქმას, თუ რა კომენტები გააკეთეს სხვადასხვა კომისიის წევრებმა, სახელის ქვეშ გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. ეს არის სწავლის ის პროცესი, რომელიც, ვთქვათ, ამ წელს არ გამარჯვებულ აპლიკანტს შეუწყობს ხელს იმაში, რომ ვთქვათ, შემდეგ წელს უკეთ მოეწონოს. ან შეიძლება ადმინისტრაციული პრობლემა იყოს, ვთქვათ, მაინც სოფტი ითვლის, ხო, სისტემა ითვლის ნიშნებს. შესაძლებელია იქ იყოს რაღაცა ადმინისტრაციული ერორი დაშვებული. თუ ესეთი შემთხვევა იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენს ინტერესშია, რომ რაც შეიძლება მეტი აპლიკანტი ობიექტურად იქნეს შეფასებული. ამისთვის არსებობს ფონდები, ვთქვათ, თუ მოხდა ის ესე ერთ-ერთი კომენტი წავიკითხე, ეწერა, რომ დამთავრდა კონკურსი და ეხლა რა გააზრიებო. ყველა კონკურსი უნდა დამთავრდეს, რომ გამოვლინდეს გამარჯვებული და გამოვლინდეს ის აპლიკანტი, ვისაც ქულა აქვს ნაკლებობით მიღებული. სხვასაც გეტყვით, თქვენ შეიძლება მოხდეს ისე, რომ აპლიკანტმა, რომელსაც ჩვენ შეთავაზეთ სტიპენდია, რაღაცა გარემოების გამო არა იყოს ეს სტიპენდია. ანუ გამოგვითავისუფლდეს კიდე ერთი თანხა, რომელიც თავისთავად გადაიწევს უკვე და იმ აპლიკანტზე, რომელსაც ვთქვათ, ჯერჯერობით არ მიეცა სტიპენდია, ის იქნება მოწეული.